მოგესალმებით, ეს არის ფემისტრიმის ბოლო გადაცემა. სეზონს კონკრეტულად ამ ეპიზოდით დავამთავრებთ და ამიტომ ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენთან იქნება ადამიანი, რომელიც ყოველთვის ძალიან პოზიტიური და ოპტიმისტური განწყობით უდგება ხოლმე არა მარტო გენდერულ საკითხებს, მაგრამ ამ შემთხვევაში დავუშვათ გენდერულ საკითხებსაც. ნათიანი ნიკალაშვილი იქნება ჩვენთან დღეს, სოფლიდან ჯის ამფუძნებელი. ძალიან დიდი მადლობა ნათია, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხარ. მადლობა ნინო მოწვევისთვის, ჩემთვის ახალი და ძალიან საინტერესო გამოცდილებაა ესეთ ფორმატში ჩემი გამოცდილების გაზიარება და იმედს ვიტოვებ, რომ ეს გამოცდილება ვიღაცას ერთ ქალს მაინც გამოადგენს. პირველ რიგში გახსენოთ სოფლიდან ჯესაც, ხო? სოფლიდან ჯი ეს არის პლატფორმა, რომელიც აკავშირებს ფერმერებსა და ქართული ორგანული პროდუქტის მომხმარებლებს. სოფლიდან ჯი არის პრინციპში შუამავალი. სოფლიდან ჯი არის ხიდი სოფლისა და ქალაქში. ხო, ხო. ტექნიკურად არის ონლაინ მაღაზია, ვებგვერდი, სადაც ფერმერს შეუძლია გაყიდოს 400-ზე მეტი დასახელების პროდუქტი და ქალაქის მოსახლეობას შეუძლია შეიძინოს ეს პროდუქტი და მიიღოს საწარმო. საინტერესოა ხოლმე შენ თალაპარაკი ჯერ იმიტომ, რომ შენ გაქვს გამოცდილება უშუალოდ ბიზნესის მართვის, ბიზნესის, რომელიც მუდმივად მზარდია, ხარ მენეჯერი პროგრამის, რომელიც მიზნად ისახავს ქალების გაძლიერებას, მათი ინიციატივების კიდევ უფრო გამრავალფეროვნებას და ასე შემდეგ. ამიტომ შენი გამოცდილების გარდა ჩვენ აქ სალაპარაკო გვექნება სხვა ქალებზეც, სხვა ქალებთან ერთად მუშაობაზე, ამის მნიშვნელობაზე და ახალ ძრებზე, რომელიც მგონია, რომ ყველაზე ახლოს არის კიდე შენ კომპეტენციებთან, ამიტომ რა მგონია, რომ სულ პულსზე ხელი გიდევს ამხრივ და იცი რას შვებიან დღეს ქალები საქართველოში, რომლებიც ხშირად ბრუნდებიან ხოლმე საქართველოში და იწყებენ ახალ საქმეს, ან აქარიან და უცებ რაღაც ასაკში უკვე უნდებათ სხვა საქმის კეთება და ასე შემდეგ. ისევ რომ დაუბრუნდეთ შენ დამოკიდებულებას, რო გაგვიზიარო და გვითხრა, რა არის პრინციპში შენთვის ის ღირებულებები, თან შეგვიძლია რომ აი სამი ღირებულება მნიშვნელოვანი, რომელიც ფიქრობ, რომ უნარჩუნებს სოფლიდან ჯისაც და შენს ყოველდღიურობას უფრო პოზიტიურ და ოპტიმისტურ დამოკიდებულებას. ხო, იმ აზრისგან ცოტა შორს ვარ, სიმართლე გითხრა, რომ პრობლემები არ გვაქვს ქვეყანაში და ან ქალებს პრობლემები არ აქვთ, ან რაღაცა წინააღმდეგობები არ ხვდებათ, რომ ის გადალახავს უწევთ. თუმცა მაქვს ასევე კარგი გამოცდილებები, რომელიც მინდა ხოლმე რომ გაუზიარო და რითიც უფრო მეტად შეუძლიათ რომ დაიჯერონ იმ შესაძლებლობების, რაც მათ გარშემო ან მათ ხელში არსებობს. რაც შეეხება სოფლიდან ჯის იმ სურაც, როგორც ხედავთ სოფლიდან ჯი რა არის მოძრაობაში, რაღაცა ფარხმალი არსთვის არ დაუყრია და სულ მოძრაობს. ამის რამოდენიმე მიზეზი არსებობს, რა თქმა უნდა, ძირითადი მიზეზები. პირველი ალბათ მაინც ვიტყვი, ეს არის გუნდი, რომელიც ფაქტიურად რომელიც სოფლიდან ჯის ქმნის, ან სოფლიდან ჯი არის რაღაცა ეს ცალკე განყენებული რაღაცა არსება, ან ცარიელი ჭურჭელი, ხო? ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელსაც ქმნის გუნდი, რომელსაც შედგება ის და ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს ძერწავენ. მეორე მიზეზი ძირითადად არის ის, რომ მე, რომელიც ვარ ძირითადი გადაწყვეტილების მიმღები ამ ბიზნესში, სულ ვარ კომუნიკაციაში ამ გუნდთან. ანუ მათ იციან მე რას გეგმავ, არა მარტო ერთი კვირის განმავლობაში, არამედ შემდეგი ერთი თვის ან შემდეგი 3 წლის განმავლობაში. ისიც იციან რას არ გეგმავ, სადა გვაქვს საქმე ცუდად, სადა გვაქვს საქმე კარგად. ანუ ეს კომუნიკაცია, რომ საერთო ხედვა არა მარტო მენეჯმენტმა იცოდეს და სადღაც ზემოდან იმართებოდეს, ეს არ არის. ანუ შეიძლება ეს ჩემი მართვის სტილი არ ვიცი, მოკლედ გონია რომ ერთ-ერთი სიძლიერე და ის რაღაცა мотиваცია ამ ბიზნესის ეგეც არის, რომ ჩვენ სულ ვართ ერთმანეთთან კავშირში და კონტაქტში. მესამე თავარი მიზეზი ალბათ ის არის, რომ ყველა ეგეთი მცირე ბიზნესი და განსაკუთრებით სტარტაპი გავს თავის ფაუნდერს. ანუ ადამიანი, რომელიც მართავს კი არა და რომლის იდეაც არის, რომელმაც ხორცი შეასხან საქმეს, რომელშიც მთელი თავის სული და გული ჩადო, აუცილებლად გავს ხოლმე ეს ბიზნესიც ისეთია, თითქოს ესე გამოიყურება. და ალბათ რაღაც ჩემ პიროვნულ თვისებებთანაც არის დაკავშირებული, რომ თუ მე ვფიქრობ, რომ თუ ამ ქვეყანაში რამე არ გვჭირდება, ეს არის ხერების ხაფარხმალის დაყრა და რაღაცა წუწუნი, არა, და თუ რამე გვჭირდება, ეს არის ძალიან ბევრი მუშაობა, თავის გადადება და ხანდახან სხვების მაგივრადაც მუშაობა იმისთვის, რომ რაღაცნაირად წინ წავიდეთ და უკეთესი ქვეყანა დაუტოვოთ ჩვენ შვილებს, ვიდრე ჩვენ ამ შვილებმა დაგვიტოვეს. ალბათ ეგ არის ისესი.
უყურებ ხოლმე ძირითადად ქალები არიან ხოლმე შენი გუნდის წევრები. კი, ჩვენ გუნდში არის 12 ადამიანია დასაქმებული ეხა და ერთი კაცი ყავს. ხო, ძალიან კარგია ეგეთი. ხო, ეს კაცი არც არის, არც 11 ქალის ქალი ხელის გულზე ვატარებთ ამ კაც და უფრთხილდების თვალის ჩინივით. და ეს თავიდანვე ესე არ იქნებოდა, მე მგონი, ხო? თუნდაც ის რო გუნდის წევრები ესე არიან. განწყობილი რო სოფლიდან ჯიმათიც არის. შენს გარდა. მგონია რომ დრო ჭირდება ამის გამომუშავებას, რომ რაღაცა ეს გარემო გათანაბრდეს ყველასთვის. ეს ქალები, რომლებიც სხვადასხვა გამოცდილებებიდან მოდიან, ერთ სისტემაში აეწყონ საათივით ისე, რომ მათთვის მნიშვნელოვანი გახდეს არა მათი რაღაცა შინაგანი მდგომარეობა, რაღაც მომენტში, არამედ საქმე ხო, რომელსაც თავი მიუძღვნეს. შენ შემთხვევაში როგორი პროცესი იყო ეს? ან საერთოდ ხوار ვაჭარებ და ხوار ვაზრიადებ მეც და სინამდვილეში მათ სხვა რამეზე ხوار არის საქმე? ან ყველაფერი და რამდე არ მინდა რომ დავიყვანო ხო, აი ზუსტად მაგის მომიდო და შეიძლება არც დავიყვანოთ ეგ გენდერამდე, მე უფრო ვფიქრობ, რომ რაღაცა პოლიტიკა და შიდა პროცესების ამბავია რა, უფრო მე არასოდეს არ მიძებნია მიზან მიმართულად რაიმე პოზიციისთვის, ან ქალი, ან კაცი, არასოდეს ვერც იმას ვერ ვიტყვი, რომ რომელიმე ქალი უფრო თავისად მიიჩნევდა სოფლიდან ჯის და მის პრობლემებს დასაქმებული და რომელიმე კაცი არა. ბევრი თანამშრომელი ყავდა და ეს თანამშრომლები მოდიან და მიდიან და ეს მუდმივად სვადი პროცესია, მაგრამ ალბათ ჩემი მხრიდან რასაც ძალიან ყურადღებას ვაქცევ, ალბათ ეგ არის, ვინც თავისად მიიღო და თავისად შეიგრძნო, ისევე შეიგრძნო სოფლიდანჯი, როგორც მე. შეიძლება ძალიან რთული დავალებაა ხოლმე თანამშრომლის, მაგრამ ვიპოვე ესეთი ადამიანები და თუ ვეძებ, ალბათ ესეთ ადამიანებს ვეძებ. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ესეც ჩემი მართვის სტილი არის, რომ მგონია, რომ სანამ ბიზნესი არის პატარა, მანამდე უნდა მოწესრიგდეს შიგნით რაღაცა სტრუქტურები, დალაგდეს დოკუმენტაცია, ეს თუ რაღაცა წესები და პირობებია, თუ თანამშრომლთან ურთიერთობა, თუ კონტრაქტებია, ყველაფერი უნდა იყოს მოწესრიგებული შრომითუფლებები. ამაში ძალიან დაგვეხმარა გარეშკალთა ორგანიზაცია. ჩვენ ვართ 2020 წლიდან ხელმომწერები ვართ Women Empowerment Principle, ესეთი დოკუმენტი არსებობს, რომელსაც მიუერთდით ჩვენ გაერისკალთა ორგანიზაციის დახმარებით და აი ამ პრინციპების ფარგლებში დაგვეხმარა გაერისკალთა ორგანიზაცია, რომ გვემუშავა შიდა პროცედურების მოწესრიგებაზე. ამან რა გამოიწვია? ამან მოგვცა ის გარემო, რომელიც ეხა გვაქვს სოფლიდან ჯიში შიგნით. ეს არის მოწესრიგებული დაქირავებისა და გათავისუფლების თუ სახელფასო პოლიტიკა თუ შიდა, მოკლედ, შინაგანაწესი, რომელიც ამ ადამიანებს აძლევს საშუალებას, ქალია თუ კაცია, იყოს რაღაცა ღირსეულ პირობებში იმუშაოს, ხო, კონდეს კონტრაქტი, იცოდეს რა ევალება, რომელსაც უნდა მოვიდეს, რომელსაც უნდა იცოდეს რას ელის მისთან ორგანიზაცია და ისიც იცოდეს ის რას უნდა ელოდეს ამ ორგანიზაციისგან. ასევე ჩვენს, როდესაც ჩვენ ვეძებთ თანამშრომლებს, არასდროს არ უთითებთ სქეს და არ ვაკონკრეტებთ არც ასაკს, არც სქეს, ვის ვეძებთ, ქალს ვეძებთ, კაცს ვეძებთ, ვინც მოვა და ქალი იქნება, კაცი იქნება, ვისაც იქნება თანაბარი რაღაცა, ვისაც იქნება უკეთესი კვალიფიკაცია, იმას ალბათ. თუმცა ჩემსი აუკაცე უნდა ვთქვა, რომ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ თუ ყოფილა კაცი და ქალი ერთი და იგივე შესაძლებლობებით, ერთი და იგივე გამოცდილებით და შემძლები აქედან ამერჩია, ამერჩევია ქალი. გადავიდეთ გაერისკალთა ორგანიზაციაზე. ამ პროგრამამ შესაშალება მოგცა, რომ სოფლიდან ჯის გარეთაც იცოდე რა ხდება და ძირითადად რითი ინტერესდებიან ხოლმე დღეს საქართველოში ქალები, როგორი საქმეა ინტერესებთ, როგორი ერთვებიან, ან როგორი ინიციატივები აქვთ და ასე შემდეგ. რამდენად უცხოხილია ხოლმე სოფლიდან ჯის გარეთ ეგეთი გამოცდილებების გაზიარება შენსა? ეხა ფერმერთა ასოციაცია მაძლევს მაგის საშუალებას, რომ ვიმუშაო პროექტებზე, იმ პროექტზე, რომელიც დაკავშირებულია ქალებთან. და კი, აი ზუსტად ეგ არის, რომ მე თუ ბიზნესის მხრიდან უყურებდი აქამდე ქალებს, თუ ხდებოდი როგორც მომწოდებლებს, ეხა ამ პროექტის საშუალებით შემიძლია დავინახო, როგორ ფიქრობენ, როგორ აკეთებენ თავის საქმეს, როგორც ქალები. როგორ აკეთებენ საქმეს? ხო, როგორ აკეთებენ და ჩემ თავზე დაკვირვებას და მასზე დაკვირვებას მადლებს, განსხვავება დავინახო იმაში, რომ უფრო მეტი მოთმინება აქვთ ქალებს, რომ რაღაცა ბიზნესკენ იმოძრაო.
მიუხედავად იმისა, რომ უფრო მეტი დაბრკოლება ხდებათ და შეიძლება ხუთჯერ მეტი უნდა იშრომონ იმ ბიზნესკენ მიმავალ გზაზე, მარტო იმიტომ, რომ ხალები არიან, მაინც უფრო მეტი მოთმინება აქვთ, რომ იმ ბიზნეს მიზანს მიაღწიონ. არ ვიცი რა არის, შეიძლება ის არის, რომ რაღაც თავის თავისთვის ან სხვებისთვის ისე რაღაცის დამტკიცება, რომ როგორც ქალს შეგვიძლია, რომ ხიახ ეს მაინც ამოვთხრი, შეიძლება ეს არის, შეიძლება ის არის უბრალოდ გუნებით ეგეთები ვართ და ამით განსხვავდებით თქვათ მეორე სქესისგან. არ ვიცი, ეს ამ განსხვავებას ვხედავ ჩემ თავში, იმიტომ რომ ზუსტ სხვასაც ვთქვამს, რომ თვითონ კაცსაც ვთქვამს, რომ კაცი რო ყოფილიყო სოფინანჯის ადგილზე, აქამდე 10 ჯერ იქნებოდა ეს ბიზნესი დახურული. ეს საინტერესო კომპლიმენტია მაგრამ. ხო, არ ვიცი, შეიძლება რაღაცა ფაქტია. აი ამასაც რომ თქვა, რა რამდენიმე წელია ეს პროგრამა მიმდინარეობს, ხო, გაიროს ქალთა ორგანიზაციის ჩართულობით. რა ცვლილებებს ხედავ ხოლმე წლიდან წლამდე? შეიძლება ერთი ფაქტი მითხრა უბრალოდ, სადაც რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან ნიშანდობლივი იყო შენთვის ამ ცვლილებების აღწერაც. სამი წელია ამ პროექტის ფარგლებში ქალ მეწარმეებთან მაქვს ურთიერთობა და 250-ზე მეტი ქალ მეწარმესთან მქონდა შეხება და სხვადასხვა მიმართულებით ვცდილობდით მათ გაძლიერებას ფერმერთა ასოციაციის ეგიდით. ეს იყო რაღაც თეორიული თუ ტექნიკური უნარების მიცემა, იყო პატარა ფინანსური მხარდაჭერაც, მცირე გრანტები, არის რაღაცა ციფრული მიმართულებით მათი გაძლიერება. რა ტენდენციასაც ვაკვირდები, ეს ის არის, რომ ქალებისთვის უფრო ღირებული ხდება რაღაცის საფუძვლიანად შესწავლა. თუ რაღაც თავიდან როცა ამ პროექტში ჩავერთე, მაგალითად ციფრებში რომ გამოვხატოთ რა, უფრო მარტივი აღსაქმელი იყოს, 70-80% ინტერესის სფეროში ადგენდა მცირე გრანტი და რაღაცა ფინანსური დახმარების მიღება. ეხლა რაღაც 50-50-ია უკვე იმ ღირებულების შექმნა ქალებისთვის, რას შეიძლება მოხდეს მართლა კარგმა განათლებამ, კარგი ინფორმაციის, სწორი ინფორმაციის მიღებამ და საერთოდ ამ განათლებაზე ხელმისაწვდომობა. ანუ ხა განათლებაზე ხელმისაწვდომობა ბევრად უფრო ღირებული კომპონენტი გახდა, ვიდრე ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. აი ეს არის რა ტენდენციაც შემიძლია დავთვალოთ. ძალიან დასაფასებელია. კი. და იმედის მომცემ. და ეს გამოცდილების გაზიარება კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არა აი ამ 30 წლის მიღიასახში, კიდე მე ხშირად ხვდები ხოლმე სტუდენტებს აი ბანაკებში, მიწვევენ პატარა გოგოებთან სასაუბროთ სტუდენტები, მოსწავლეები და ძალიან მნიშვნელოვანია პატარა ასაკშივე რაღაც ამ ჩანასახების და მართლების ჩაგდება, რომ როგორ დაიჯეროს საკუთარი შესაძლებლობების, რომ უბრალო ადამიანს, რომელსაც შეიძლება მამა არ ყავდა, ვიღაცამ არ დაუტოვა მემკვიდრეობა, იმან რაღაცა თავისით გააკეთოს. ის რომ ჩვეულებრივი ადამიანები ის აკეთებენ მნიშვნელოვან საქმეებს, რომ ეს დაიჯერონ პატარა ასაკშივე, რომ ეს განსაზღვროს მე რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ გზადაგზა, ხო? გათხოვდებიან თუ არა ძალიან ადრე, ისწავლიან თუ არა რაღაც ისეთ პროფესიას, დაეუფლებიან თუ არა, რომელიც ვიღაცამ უთხრა, რომ კაცის პროფესია და ქალის პროფესია არ არის. იქნებიან თუ არა გენდერულად სენსიტიურები, ხო? ანუ ისე ატყობ ხოლმე განსხვავებას ახალთაობასა და აი დავშოთ 30-40 წლის ასაკის ქალებს შორის არის ხოლმე განსხვავება, მაგრამ ხრი ბევრად უფრო სენსიტიურები არიან გენდერულად ახალგაზრდები, ვიდრე 20 წელს გადაცილებული ქალები. აი, ძალიან საინტერესო. ეხა ინფორმაცია მათთვის არის ხელმისაწვდომი. თუ ახალგაზრდა ადამიანმა იცის, აქვს კრიტიკული აზროვნების, თუნდაც რაღაც ჩანასახები, ის არჩევს სწორ და არასწორ ინფორმაციას. სათქო და თინეიჯერებში ეს რთულია, მაგრამ იქიდან რომ იწყება ამაზე ფიქრი, ხო? მე ფილტრება ეს ინფორმაცია და ვიღებთ იმას, რაღაც სახში გაწვდიან სწორ ინფორმაციას, უნივერსიტეტში გაწვდიან, სკოლაში გაწვდიან და რაღაცნაირად კი იმ არასწორ ინფორმაციასთან ერთად ვიღებთ, ვამუშავებთ და თავარია ეს უნარი კონდეთ, ეს უნარი ამათ უფრო აქვთ პატარებს, ვიდრე რაღაცა ჩემს ზედა და ჩემს ქვედა. მიმღებლობა უფრო შეიძლება, ხო? მაგ საკითხის მიმართ. პატარა ასაკში ამ ინფორმაცია, ამ გამოცდილების გაზიარება, რასაც ახლა მე უზიარებ, მაგალითად ცირე მეწარმეს
უფრო მნიშვნელოვანი, უფრო როგორ გითხრა, იმ მისთვისაც მნიშვნელოვანია და რაღაც შედეგებს დებს, მაგრამ მგონია რომ სკოლის მოსწავლეებს რომ ველაპარაკები, ისინი უფრო დიდ შედეგს დადებენ რაღაცა. აჰა. 10 წლის შემდეგ. ხო, შეიძლება ვერც მიხვდნენ ისი შედეგია, მაგრამ ის მე, იმიტომ რომ მე რაც მომისმენია რაღაცა სკოლის ბოლო წლებში, ის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და იმაზე დამიშენებია რაღაცე. თან როგორ ეძებენ ხოლმე რაღაცა მგონია რომ მაგასახში სულ იწოვენ ესე. ხო და ესეთი ვიღაცა რო გვიზიარებს ძალიან ჩვეულებრივ თავის ამბავს, ჭუას კი არ გვარია, ის უცნობ ხოლმე რომ ჭუა არ დავარიყო. რჩევები კი არ მივცე. მოუყვე მე როგორ ვიყავი მათხე, მათი ასახში რას ვაკეთებ, როგორ ფიქრობდი, ეხა რას ვაკეთებ, ეხა როგორ ფიქრობ და როგორ შეიძლება. ეგ დააღნიშნო ახლა ხო, რომ ეს ბოლო წელი არ იყო ქვეყნისთვის მარტივი, არც ერთი გენდერისთვის. და მე მგონია, რომ როცა ზოგადი ვითარება არის ხოლმე ესეთი მძიმე და რაღაცა არასდროს არ ხდება ეს კათარზისი და სულ ესე ბოლო წერტილში ემოციურობის. მგონია რომ მაგ შემთხვევაში განსაკუთრებით გადადის ხოლმე ქალების კისერზე ეს ამბავი, ძალიან ბევრ კონტექსტში, თუნდაც ოჯახში დაბალანსება ხო ამ ემოციების და ფემინისტრიზმზე წინა ეპიზოდებში მაგალითად გქონია ომის თემა, როგორ გადადის ქალების კისერზე და ასე შემდეგ. რო გვითხრა მიუხედავად ამ მდგომარეობისა, ან თუნდაც რატომ მიუხედავად აი ამ მდგომარეობის გათვალისწინებითაც, ჯერ რა სურვილს დატოვებთ ამ მომენტში, როგორ შეიძლება განეიტრალება ან ცვლილება ჩვენ სივრცეში, რა რჩება მოსაგვარებელი, რა შეიძლება რომ აქ ჩვენს ირგვლივ, ჩვენს მიკროსამყაროებში შევცვალოთ ხოლმე რაღაცები, თუნდაც გვერდით რომ მეგობარი ყავს, რომ მეზობელი ყავს, რაღაცები აქედან შეიძლება დაიწყოს ხო? შენი გამოცდილებიდან გამომდინარე, იმას რასაც დღეს უყურებ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, ჯერ რომ მოლოდინები გაქ რეალისტური და მე რა სურვილს დატოვებდი ხო ბოლო წლების გამოცდილებიდან გამომდინარე? ჩვენ რაც გრჩევას უნდა გავაკეთოთ, არის რომ უნდა ვიმოძრაოთ. აი გაჩერება არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. შეიძლება რაღაც არასწორი მოძრაობებიც გავაკეთოთ, მაგრამ თავარი არის რომ ვიმოძრაოთ. იმიტომ მე მაგალითად თუ რამე გადამარჩინა როგორც პიროვნება იყო მოძრაობა და თუნდაც როგორც მენტალურად რომ არ გავჩერებ, არ დამისვენია და არ მითხოს რომ აი ხო всё და ბიზნესიც, ან თუ რამე გადაარჩინა სოფლიდან ჯი ზამ სტარტაპს, ხა ყველა მიცის რომ ძალიან ბევრი კრიტიკული მომენტი აქვს და იყო მოძრაობა, ან არც ერთი დღე არ გაჩერებულა სოფლიდან ჯი. თუ რამეში არის სიცოცხლე, თუ რამეში არის იმედი, ეს არის მოძრაობა. მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც გვისმენდნენ. არა მარტო ამ პოდკასტში, არამედ ჩემს გარდა ძალიან სასიამოვნო თანაავტორები იყვნენ წელს ფემისტრიმში. ძალიან საინტერესო თემები მომზადდა და მომავალ სეზონამდე დავამშვიდობებით პრინციპში.